და კოლეგებთან, ჩვენს უცხოელ პარტნიორებთან ერთად განათლების საერთაშორისო გამოფენაში, რომელიც უკვე ტრადიციული და ძალიან დაფასებული ღონისძიებაა საქართველოში. They say your students mean best. Here we go. განათლების გამოფენა, ეს უკვე ტრადიციული გამოფენაა. ძალიან სასიხარულოა, რომ 16 ქვეყნიდან არიან უნივერსიტეტები წარმოდგენილი. ჩვენ მივესალმებით ჩვენი ქართველი ახალგაზრდების შესაძლებლობას, რომ გაეცნონ უცხოურ უმაღლეს განათლების უცხოეთში მიღების შესაძლებლობას. მაგრამ ამაზე უფრო სასიხარულოა, რომ იზრდება ერთობლივი პროგრამების რაოდენობა, ანუ უცხოური დიპლომის მიღების შესაძლებლობა საქართველოში. წელს უკვე მხოლოდ ამ გამოფენაზე 15 ასეთი პროგრამა არის წარმოდგენილი. ეს ნიშნავს, რომ ქართველ ახალგაზრდა შეუძლია საქართველოშივე ფიზიკურად მიიღოს უცხოური სტანდარტის განათლება და მიიღოს ერთობლივი დიპლომი, ანუ უცხოური უნივერსიტეტის და ქართული უნივერსიტეტის. ამის გარდა პირველი გამოფენაა, როდესაც ჩვენი ახალი პროგრამა, რომელიც დავაანონსეთ პრემიერთან ერთად, რომელსაც ჰქვია ვისწავლოთ საქართველოში, ფაქტიურად არის მონაწილეობს ამ გამოფენაში. ჩვენ შევეცდებით, რომ უცხოელი სტუდენტებისთვის მაქსიმალურად მიმზიდველი გავხადოთ საქართველოში სწავლა და გავზარდოთ უცხოელი სტუდენტების რაოდენობა, რაც გაზრდის კონკურენციას, გაზრდის ხარისხს, გაზრდის შემოსავალს ჩვენი უმაღლესი სასწავლებლების და ძალიან დიდი ნაბიჯებით მივდივართ წინ, შეიძლება ითქვას.